ძალიან ბევრი კითხვა იყო და ვინჩი რეზოლვის ირგვლივ და საერთოდ ბევრი კითხულობდა ჩემს YouTube-ის თორიებში და საერთოდ კომენტარებშიც დაწერეო ყველაზე კარგიო ვიდეო ედიტორის სახელიო. მე დღეს მინდა აგიხსნათ და განახოთ საერთოდ რას ნიშნავს DaVinci Resolve და რატომ გადავიდე და დავტოვე Adobe-ის პროდუქცია, კერძოდ Premiere, After Effects-ი, Adobe Audition-ი და ასე შემდეგ და რატომ გადმოვედი DaVinci Resolve-ზე. დღეს მე აგიხსნით ხოლმე რას ნიშნავს DaVinci Resolve. შევდივართ Google-ზე. Google-ზე დაწერთ DaVinci Resolve. Ai ies, ubrăul da Google. Ai ies aris tkveni programis gadmosatseri link. Shemodivart am saidze, nu geshiniat arinervilot, ekha agixnit absoluturat qualapers. Aak chven rodesats chavskolot boloshi gvaqs rogorc pasiani versia, aseve upaso versia. Ekha me dagaqvalianebt ras nishnos pasiani versia da ras nishnos upaso versia. Qualam zalyan kargat itsit ras nishnos ai ies $300 gadaxta. Da ყველასთვის ძალიან ტკბილია აი ამ წარწერის დანახვა, ანუ free უფასო. ძალიან მოკლედ ისტორიას მოგიყვებით, რისთვის შეიქმნა ეს პროგრამა, რატომ არსებობს საერთოდ და ვის ესაჭიროება. პირველ რიგში ეს პროგრამა შეიქმნა იმისთვის, რომ ძირითადად ამ პროგრამით კეთდებოდა ჰოლივუდური ფილმების ფერების კორექცია. კეთდება და კიდევ გაკეთდება. ეს პროგრამა თავიდან იყო მხოლოდ ფერების კორექციისთვის გაკეთებული და შემდეგ გაპოპულარულდა ძალიან და Blackmagic-ი როგორც იცით, უდიდესი hardware მწარმოებელია, რომელიც აწარმოებს როგორც კამერებს, ასევე ფერების კორექციის hardware-საც. ამასთანავე, აი ამ თავის hardware-თან ერთად აწარმოებს ამ პროგრამასაც, ამ softs, რომელსაც ჰქვია DaVinci Resolve. თუ გადავერთობით აი აქ, დავინახავთ ჩვენ DaVinci Resolve-ის ფერების კორექციისთვის განკუთვნილ hardware-ს, ანუ პანელებს, შეხედეთ ფასებს. ეს არის ყველაზე იაფიანი ვერსია, ეს არის საშუალო ვერსია. აი აქ ხდება ეს ეგრეთ წოდებული მაუსებია, ანუ ხელით აგორავებ აი ამ შარიკებს და ეს არის $30,000-იანი ვერსია, მთლიანი პანელი. ანუ თუ მიქშერები გაქვთ ნანახი, საუნდის იგივეა ოღონდ დაახლოებით ფერებისთვის. აი ესე ვთქვათ ძალიან მარტო. ეხა იმ ხალხისთვის განახევთ აი ამ ერთ რაღაცას, რომლებიც ბიუჯეტურს და არაბიუჯეტურს ურევენ ერთმანეთში და $20-იანი რაღაცაც არაბიუჯეტური გონია, როდესაც მე ვიძახი, რომ თქვა $20-იანი მაუსი ბიუჯეტურია და არ მეთანხმებით ხოლმე. ეხა შეხედეთ აი ამ კლავიატურის ფას. 1 2 3 ედიტორების კლავიატურა $995. Buy now. Მიყიდოთ? Ah, მოდი, ცოტა დაველოდოთ. Არ ვაპირებ ამ კლავიატურის კიდოს ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით. Ეხა ნახეთ როგორ უნდა გადმოწეროთ free ვერსია. შედიხართ download now-ში, აი ესე და იჩეთ თქვენს ოპერაციულ სისტემას. ის მორგებულია როგორც Linux-ზე, Windows-ზე, ასევე macOS-ზეც. Ვაჭერთ Windows, თქვენ რა ოპერატიული სისტემაც გიწერთ კომპიუტერში, შესაბამისად არჩევთ იმას. აქ უბრალოდ შეუსვეთ თქვენს პატარა ანკეტას, მიუთითეთ კი ბატონო საქართველო, არანაირი პრობლემა არ არის, მიუთითეთ email-ი და შემდეგ აჭერთ register and download. დაიწყება თქვენი პროგრამის ჩამოწერა და უბრალოდ ჩაოლებულოთ next-ებით მიყვებით და გააკეთებთ downloads. როდესაც მე წლების განმავლობაში მუშაობდი Adobe Premiere-ში და DaVinci Resolve-ს ესე ვთქვათ, ცოტა რაღაც პერიოდი უგულებელ ყოფდი და რატომღაც მეგონა რომ დიცხოვებას არ მომცემდა, ძალიან მცდებოდი და მინდა გითხრათ რომ მიხვდი რომ ცოტა არ იყოს სიცრუეში მიცხოვრია, როდესაც პრემიერზე ვიჯექი აი ამდენი წელი. პირველი რაც მინდა გითხრათ, ეს არის ის რომ პრემიერი ამ ბოლო წლებში გახდა უაზროდ ჭედელა. Თქვენ ნუ გგონიათ რომ მხოლოდ თქვენი კომპიუტერების ბრალია ეს, როდესაც Adobe Premiere ჭედავს და ნუ გგონიათ რომ თქვენ კომპიუტერს არ ყოფნის რესურსი Premiere-ისთვის. ჩემი კომპიუტერიც კი აი ამ მონაცემებით, რომლებიც
თქვენ ძალიან კარგად იცით და description-ში წახცილობაშიც. ნაჩვენებია ყველაფერი 64 GB RAM-ი, CPU Intel 5820, Nvidia's GeForce 1080 ვიდეო ბარათი და ასე შემდეგ, ისიც კი ჭედავს Premiere Pro-ში. კი 4K ვიდეოს ვარენდერებ, ვაედიტებ და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამას ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ჩვენს DaVinci Resolve-ზე იქნებოდა აი ესეთი დიდი სხვაობა რენდერებში, საერთოდ და ვიდეოს მიღებაში და ასე შემდეგ. აბსოლუტურად, აი საერთოდ პრევიუზე ვერანაირ ჭედვას ვერ ნახავთ, განსხვავებით Adobe Premiere-ისა. DaVinci Resolve არის საერთოდ სხვა პლანეტა. ისე რომ იცოდეთ ინფორმაციისთვის, ეს არის ვიდეო ედიტინგისთვის უმაგრესი პროგრამა, მით უმეტეს უფასოდ. ეხლა ნახეთ რა ხდება, რა განსხვავება უფასოსა და ფასიანს შორის. თქვენგანის 99% ამ შეზღუდვას პრაქტიკულად არც ყურადღებას არ მიაქცევს და უმეტესობა კიდევ ვერ მიხვდება მე თუ არ გითხარით აი ამ ვიდეოში. პირველი ის, რომ 4K-ში ვერ დაარენდერებთ ვიდეოს უფასო ვერსიაში, რომელიც 99%-ს თქვენგანისა საერთოდ კიდია. მეორე ის, რომ თქვათ შეზღუდულები იქნებით რაღაც ესე ვთქვათ რენდერ კოდეკებში H265-ში და ასე შემდეგ. მესამე ის, რომ თქვათ არ გექნებათ team working-ი, ნიშნავს იმას, რომ რამოდენიმე ადამიანს თქვათ ერთად შეუძლია იმუშაოს ერთ პროექტზე, ისევე როგორც Adobe Premiere-ს აქ ქსელურად დაამატოს, გააფლოუდოს და კონდეთ თქვენი ესე ვთქვათ cloud-ები და იმუშაოთ ჯგუფურად ერთ პროექტზე, რომელიც ასევე მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად უმეტესობა თქვენგანისა კიდიათ, იმიტომ რომ ყველა თვითონ თავის ვიდეოს თვითონ ჭრის, კერავს და საქართველოსი ჯერჯერობით ალბათ არ ვიცი დიდ კორპორაციებს თუ არ ჩავთვლით, ისიც ეჭვმეპარება, რომ ერთ ვიდეოზე რამოდენიმე ადამიანი ჯგუფურად მუშაობს. შემდეგ არ გექნებათ რაღაც ეფექტები, რომლებიც აი აქ არის, თქვათ lens ეფექტები და კიდევ რამოდენიმე თითზე ჩამოსათვლელი ეფექტებია, რომლებიც არ გექნებათ უფასო ვერსიაში. სულ რამოდენიმე ფუნქცია, რომელიც საერთოდ აბსოლუტურად ვერც მიხვდებით ფასიან ვერსიაზე ხართ თუ უფასო ვერსიაზე. ფასიანი ვერსია Adobe-ის შემთხვევაში პრემიერში წელიწადში იხდით $260, After Effects-ში წელიწადში ცალკე იხდით $260, თქვათ Adobe Audition-ი თუ გჭირდებათ ხმის დასამუშავებლად კიდევ ცალკე იხდით წელიწადში იგივე თანხას და ასე შემდეგ და შემდეგ. ანუ გამოდის, რომ წელიწადში თუ რეალურად აი ამ ვიდეო ედიტინგით ხართ დაკავებული, დაახლოებით $600-800 გჭირდებათ წლის განმავლობაში. DaVinci Resolve-ს რაც შეეხება, ერთხელ იხდით $300 და მორჩავსიო, დაივიწყეთ. ნებისმიერი აპდეიტი, ნებისმიერი თქვენი ახალი პროგრამის ჩამოწერა არის უფასოდ. ერთჯერადი გადასახდელია და რა წლიური არ არის ის აწყობილი subscription-ზე. იცით, რომ After Effects-ი მუშაობს უშუალოდ ეფექტებზე და იცით, რომ Premiere-ი მუშაობს უშუალოდ ჭრაკერვაზე. Adobe Audition-ი, ვთქვათ, მუშაობს მხოლოდ და მხოლოდ, ვთქვათ, აუდიო ფაილების დამუშავებაზე. ეს ყველაფერი არის სამი განსხვავებული პროდუქტი, რომელიც ცალ-ცალკე, ვთქვათ, უნდა იყიდო, ჩამოწერო და ასე შემდეგ. აქ კიდევ გვაქვს ფერების კორექცია, რომელიც Adobe Premiere-საც და ვთქვათ After Effects-საც აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ არა ესეთი. Blackmagic-ის DaVinci Resolve არის ფერების კორექციის, არ ვიცი უბრალოდ როგორ მოგვიხსენიო რა თქვა, მაგრამ ფერების კორექციის მამა. აქ ჩვენ გვაქვს, წარმოიდგინეთ, Premiere Pro, აი ეს გადასართველი. აქეთ ჩვენ გვაქვს After Effects. აქეთ ჩვენ გვაქვს ფერების კორექციის გრაფა და აქეთ გვაქვს უკვე აუდიო ფაილების კორექცია. აბსოლუტურად ყველაფერი გვაქვს ერთ პროგრამაში გაერთიანებული, რასაც ქვია ჩვენი DaVinci Resolve. შეგიძლიათ აქვე გააკეთოთ ვიდეოს დაჭრა, დაკერვა, შეგიძლიათ გააკეთოთ After Effects-ივით რაღაც ეფექტების გაკეთება, ედიტირება, შეგიძლიათ შემდეგ გააკეთოთ ფერების კორექცია და გადაერთოთ და გააკეთოთ აქვე აუდიო ფაილების ედიტინგი. შემდეგ გამოიყონოთ ბოლოს უკვე საბოლოო თქვენი ვიდეო, საბოლოო ვიდეო, ესე ვთქვათ, დარენდერებული სახით და მინდა გითხრათ, რომ
orgel samgel da zog shemtkhovashi atgel strafat arenderebs chveni DaVinci Resolve vidre Premiere Pro After Effects-i, როდესაც მე გავსინჯე უბრალოდ ერთი და იგივე პროექტი ავაწყე ჩაულებრივად ორივეში. DaVinci-შიც და Premiere-შიც. Საშუალოდ 10 წუთიანი ჩემი ვიდეოები რენდერდებოდა Premiere Pro-ში დაახლოებით 2 საათი, 2 საათ ნახევარი აი ამ კომპიუტერზე და როდესაც აბსოლუტურად იგივე პროექტი ავაწყე და დავარენდერეთ DaVinci Resolve-ში, კურატ გამოემზადეთ, ახლა გეტყვით რამდენ წუთში დარენდერდა იგივე ვიდეო, რომელსაც მოუნდა Premiere-ში 2 საათი და 40 წუთი. DaVinci Resolve-ში ეს ვიდეო დარენდერდა დაახლოებით 57 წუთში. Absolutuat igive settingebit, absolutuat igive codecebit da absolutuat igive gafartoebit. Rkina, როგორც ყველა video editors, ასევე DaVinci-საც ეს საჭიროება. Აუცილებლად გადახედეთ მინიმალურ მოთხოვნილებებსაც და აუცილებლად გადაიკითხეთ რა მინიმალური მოთხოვნილებები აქვს ჩვენს DaVinci Resolve-ს. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მას ესაჭიროება external video card. Აუცილებლად გადახედეთ და მერე ნუ დაიწყებთ ტყუილა ჩამომაწერინაო, მის შემო ტყუილა მირჩეო და ასე შემდეგ. დამერწმუნეთ აბსოლუტურად იგივე კომპიუტერზე DaVinci Resolve-ი გაცილებით ნაკლებად გაგიჭედავთ და გაგილაგავთ ვიდრე Premiere-ი, After Effects-ი და აქ როგორც გითხარით უფასო ვერსიაში ვერ დაარენდერებთ თქვათ 2K-ზე, 4K-ზე და ასე შემდეგ. გექნებათ Full HD რენდერი, რომელიც აბსოლუტურად როგორც გითხარით ყველა სკიდია, ყველა Full HD-ში არენდერებს თავის ვიდეოებს და ნაკლებად მგონია რომ მაინც და მაინც თავი ვინმე გაიგიჟოს ჩემსავით 4K ხარისხზე და ასე შემდეგ. Ak აუცილებლად აირჩიეთ CUDA Core. Im შემთხვევაში თუ თქვენ გაქვთ Nvidia-ს external video card-ები. Თუ არ გაქვთ და უბრალოდ ჩაოდებრივი Intel-ის, ესე ვთქვათ, ჩაშენებული ვიდეო ბარათები გაქვთ Intel 600, 612 და ასე შემდეგ, მაშინ რა თქმა უნდა შეგიძლიათ დატოვოთ Auto. აი ამ GPU გრაფაში, GPU გრაფაში. Settings-ები, რაზეც უნდა გამახვილოთ ყურადღება, ეს არის აი აქ CUDA Core-ები და დააყენეთ აუცილებლად მანუალზე და ჩემ შემთხვევაში აგერ ვიდეო ბარათს ხედავთ, მითითებული მაქვს GeForce-ი, მონიშნული მაქვს GTX 1080. Კიდევ ერთხელ მეორე, ვისაც არ გაქვთ external video card-a, შესაბამისად ხანგრძლივობა რა თქმა უნდა გაცილებით მეტი გექნებათ ვიდრე მე, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ შეუძლებელია ამ პროგრამაში მუშაობა, დარენდერება და ასე შემდეგ. იგივე კომპიუტერი დამერწმუნეთ Adobe Premiere-ში გაცილებით გვიან დაარენდერებს თქვენ ფაილს ვიდრე ჩვენი DaVinci Resolve. დანარჩენს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, დაველოდებით თქვენს კომენტარებს, მაინტერესებს. დაგაინტერესებთ თუ არა საერთოდ ამ ედიტორმა და იმ შემთხვევაში თუ გამოხატავთ თქვენი ლაიკებით, თქვენი კომენტარებით ამ ედიტორის მიმართ დიდ ინტერესს, მოხარული ვიქნები, წარმოგიდგინოთ ასევე ვიდეოები, ტუტორიალები როგორ დავაედიტოთ ჩვენი ვიდეოები DaVinci Resolve-ში. დიდი მადლობა ყველას. ჩვენ შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად. Peace.